გამარჯობა მეგობრებო, დღეს ვაკეთებთ ჩელენჯ Grow a Garden 2-ში. მე მაქვს 30 წუთი ვიშოვო ფული, მაგრამ მე მაქვს მარტო golden seed-ები და rainbow seed-ები. არ შემიძლია გამოვიყენო seed-ები და არ შემიძლია მოვპარო სხვას seed-ები და მაჩუქონ მე seed-ები. მე მარტო უნდა გამოვიყენო ორი rainbow seed-ი და სამი golden seed-ი. თუ ივენთი იქნება, მაქედან შემიძლია ავიღო. ახლა ავიწერ ხმას, იმიტომ რომ არ ვიცი რატო არ ჩაიწერა ხმა. და ახლა ჩელენჯში რო ვასრულებ ახლა ქეროტს, იმიტომ ვასრულებ, რომ ანუ თვითონ გვეუბნება და რო არ მომიშალოს ნერვები ხო? მაგიტომაც ვაკეთებ, ანუ მაიძულებს რა თამაში კვესტის გაკეთებას. ახლა დავიწყოთ, ანუ golden seed-ით თესვა, ვნახოთ რა seed იქნება. არ ვიცი, მაგრამ შემთხვევით დამეჭირა ორჯერ აქ სუპერ watering can-ი, სუპერ watering can-ი კი არა, ვაიმე, სუპერ სპრინკლერი რო, სუპერი კი არა, რეერ სპრინკლერი რო დავდე, შემთხვევით დამედო და მერე უცებ დავდევი მეორე golden seed-ი და სვაფერი იყო ერთი და მეორე ვაშლი. ნუ არ აუშავდა. ჩემი აზრით არ აუშავს ეხლა. შემდეგი ძალიან გამიმართლა ბამბუ სიდი, აი ძალიან იღბალია მართლა. რო დააგდო ბამბუ სიდი იღბალია, მე თუ გეტყვი. იმიტომ რომ ბამბუ სიდი ძალიან კარგად იყიდება და გოლდენი თანაც უფრო კარგად გაიყიდება. აი, ნახეთ. 6000 ბევრი არის. ეხლა რეინბოუ სიდები უნდა დავთესოთ, რეინბოუები ბოლოს დავიტოვე, იმიტომ რომ ძალიან უფრო მაგარი არა მოვიდრგოდი, ხო? ახლა შემდეგი სიდის დროა დავთესოთ და როგორც ჩანს არის კაქტუსი. სამწუხაროდ. ეს ძალიან მეწყინა, იმიტომ რომ დიდი ხანი სჭირდება და საყვანის ფულს არ გვაძლევს. ახლა შემდეგი სიდი უნდა დავთესო და ძალიან საინტერესოა შემდეგი სიდი რა არის. შემდეგი სიდი არის ბამბუ. ბამბუ სიდი ძალიან გამიმართლა, იმიტომ რომ შეგახსენებთ, რომ ბამბუ სიდი ძალიან კარგად იყიდება, მაგრამ ერთჯერადი არის და ეგაა ცუდი. ახლა კიდე მივდივარ გასაყიდად ჩემი ბამბუსი და რაღაცა სხვა სრობელების და გამოვიდა 18000, რაც ძალიან კარგი არის. ნუ ძალიან არა, მაგრამ არა უშავს რა, ნორმალია. ეხლა დარჩა ის, რომ დაველოდოთ კაქტუს გაზრდას, ანუ დავეხმაროთ ცოტა და ავიღოთ ეს ხილები და გავყიდოთ. მეტი სხვა არაფერი არ დაგვრჩა. და ეხლა ვნახოთ. 31 წუთი გავიდა, მაგრამ მაინც ვერ მოვახერხე კაქტუსის გაზრდა. როგორც ჩანს, ასწრაფებულ ვიდეოში ვცდილობდი და ეხლა გადაწყვიტე ბოლო აკრეფვა და ბოლო გაყიდვა გამეკეთებინა. ვიცოდი დრო მოშვა, მაგრამ არა უშავს. ესეც ჩვენი საბოლოო გაყიდვა და საბოლოო ფული ვიშოვეთ 20,000. ნუ საუკეთესო არ იყო, მაგრამ არა უშავს. მე ჩემი მაქსიმუმი შევეცადე და რაც გამომივიდა, გამომივიდა რა. მოდი დავასრულოთ ვიდეო. ამისთვის, მაგრამ მოიცა, ერთი კითხვა მაქვს. შემთხვევით დავაფავორიტე აფოლი და არ ვიცი როგორ უნფავორიტი როგორ გავუკეთო და კომენტარებში დამიწერეთ. და ეს იყო ვიდეო. აბა, ნახვამდის, დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი.